საბაბუაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. საბას მივესალმები, მადლობა რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. საბა, მივესალმებით დიანა. და მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მადლობა შესაძლებლობის. კი ბატონო, წავიდეთ, დავისვენოთ და დავიგეგმოთ, ასეთ იყო ბოლო მიმართვა. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ან რა ტიპის კოორდინაცია გაქვთ საერთოდ ერთმანეთთან? გულისხმობ თქვენს პოლიტიკურ გუნდს, რომელშიც მხოლოდ ერთი პარტია არ არის, გულისხმობ 4 ნომერს, გულისხმობ 5 ნომერს, ანუ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება თვად მაგალითად კარვის დადგმის ამ პროცესის ავანგარდში არა, მაგრამ აი პროცესში ყველანი ხართ ჩართულები. კი ბატონო, გეთანხმებით, საპროტესტო პროცესი მიმდინარეობს, საპროტესტო პროცესში მონაწილეობს ყველა ძირითადი პოლიტიკური სუბიექტი. ამ საპროტესტო ღონისძიებებს ყავს სხვადასხვა ორგანიზატორები, წინადღეებში ეს ვიყავით ჩვენ, ჩვენი აქტიური მონაწილეობით და ძალისხმევით მიმდინარეობდა მსვლელობები და სხვადასხვა ტიპის საპროტესტო შეკრებები, მათ შორის სულ ბოლოს იყო ცესკოსთან. შემდეგ სხვა კოლეგა ოპოზიციურმა პარტიებმა აიღეს ინიციატივა სხვა ტიპის პროტესტთან მიმართებაში, თუმცა ეს არის ერთობლიობაში ის საერთო სტრატეგია, რასაც ქვია პროტესტი, რასაც ქვია საზოგადოებრივი წინააღმდეგობა და საზოგადოებრივი ზეწოლის შედეგად ამ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესის გაუმჯობესება და იმ ჭაობიდან ამოყვანა, სადაც ივანიშვილი ჩვენ მიგვაქანებს. კი ბატონო, და დიახ, რა იცით, როდის კოორდინაცია, აი მაგალითად სხვა ტიპის პროტესტიც იქნება. დღეს არ ითქმება ამის შესახებ, ანუ 25 არის თუ არა თარიღი? დიდი ალბათობით სავარაუდო თარიღი, რომლისთვისაც უნდა იყოს მზადება ამ ოპოზიციური ჯგუფების მხრიდან. 25-ით და 25-ამდეც იქნება პროტესტი, მე დარწმუნებული ვარ, იგეგმება სხვადასხვა ტიპის საპროტესტო შეკრებები და პროტესტი უნდა გვესმოდეს, რომ იქნება პოლიტიკური პროცესის უწყვეტი თანდევი კომპონენტი და მთავარი კომპონენტი, მე ვიტყოდი. ჩვენ საზოგადოებისთვის გაცხადებულ ხედვაში ასე გვაქვს ჩამოყალიბებული, რომ პროტესტი არის მთავარი საფუძველი დღეს პოლიტიკური პროცესის წარმოების, თუმცა პროტესტის პარალელურად ასევე აუცილებელი არის სხვადასხვა ტიპის აქტივობები. ზუსტად ამიტომ გამოვედით ჩვენ ინიციატივით, რომ საზოგადოებრივი საბჭო და საზოგადოებრივი პლატფორმა შეიქმნას საზოგადო ხალხისგან მანდატ მინიჭებული ადამიანებისგან, რომელიც ამ პროცესში გადაწყვეტლებების მიღებას შეუწყობს ხელს და გადაწყვეტლებების მიღების პროცესი იქნება უფრო ფართო, უფრო დემოკრატიული და სხვადასხვა მიმართულებით იმუშავებს. როგორც პროტესტი, ისე პარტნიორებთან ურთიერთობა და ისე ამ პროცესის უფრო გრძელვადიან ჭრილში დანახვა. საბა, თავიდან ლელოს ოფისი იყო ადგილი, სადაც საკოორდინაციო ცენტრი იკრიბებოდა. ეხლა სად არის ეს ადგილი? გეოგრაფია გაინტერესებს კონკრეტულად, დიანა, ანუ გეოგრაფიაში სად არის ეს ადგილი? იქ სადაც არის შესაძლებელი, იქ სადაც არის შესაძლებელი საუბარი და დისკუსია, ყველგან მიმდინარეობს კოორდინაცია. ჩვენ ბუნებრივია სხვაზე რაზე უნდა ვსაუბრობდეთ ახლა, თუ არა მომავლის დაგეგმვა და მომავალთან დაკავშირებით პოზიციების ერთმანეთისთვის გაცნობა. ხან ამ პროცესში ეს უკეთესად ხერხდება, ხან სამწუხაროდ ვერ ხერხდება ისე კარგად, როგორც უნდა ხერხდებოდეს, თუმცა ცხადია, რომ საერთო მიზანი ყველას გვაქვს ერთიანი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათ შორის არსებობდეს ტაქტიკური განსხვავებები. მთავარი, რასაც ჩვენ საზოგადოებას ვეუბნებით, არის ის, რომ ეს პროცესი სამწუხაროდ ვერ იქნება მოკლევადიანი, ჩვენ უნდა აღვიჭუროთ მოთმინებით, გამძლეობით იმისათვის, რომ ეს რაც დაიწყო, წარმატებით მივიყვანოთ ბოლომდე. ეს არის მნიშვნელოვანი. საზოგადოებას უნდა შეუქმნათ სწორი წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი შეიძლება იყოს მომავალი. ჩვენ ძლიერ საქართველოს მიგვაჩნია, რომ ეს პროცესი მოკლევადიან პერიოდში ვერ დასრულდება და გაგრძელდება უფრო ხანგრძლივ პერიოდზე. და ეს ხალხს უნდა უთხრათ, იმიტომ რომ არავის ეგონოს, რომ ახლა მომავალ დღეებში არის მხოლოდ რაღაც გადატეხვის თუ გარდატეხვის მოხდენის შესაძლებლობა. შეიძლება ზოგისგან ასეთი, კი ბატონო, საბა, ხომ არ უარყოფთ, რომ ზოგისგან მოგისმენიათ ასე მოლოდინი იმაზე, რომ ეს პროცესი გაგრძელდება გრძელვადიანი? კი, და მე არ ვიზიარებ ამ ხედვას მომავალ დღეებზე გათვლასთან დაკავშირებით. ერთადერთი მთავარი მიზეზის გამო, რომ საზოგადოებას ამ პროცესში, განსაკუთრებით იმ პროცესში, როდესაც დიდი არის ნიჰილიზმი, დიდი არის ემოციური ფონი, იმედგაცრუება, აუცილებელი არის, რომ მოლოდინები იყოს ძალიან სწორად მართული. და
ჩვენ ამას ვეუბნებით საკუთარ ამომრჩევლოს და სხვებსაც, რომ ეს პროცესი რამდენიმე დღეზე და მოკლევადიან გარდატეხვაზე არ არის გათვლილი. ეს პროცესი იქნება უფრო გრძელვადიანი, თუმცა რასაკვირველია, ყველაფერი შეიძლება მოხდეს და შეიძლება პროცესი რადიკალურად შეიცვალოს. მაგრამ ჩვენ გითხარით, მოლოდინი გვაქვს უფრო სხვა ტიპის პროცესზე, სხვა ტიპის ბრძოლაზე, სადაც გჭირდება გრძელ დისტანციაზე და მეტი მედეგობა. კი ბატონო, გრძელ დისტანციაზე რამ შეიძლება შეცვალოს ვითარება? თავარი ახლა ოპოზიციისთვის არის, როგორც ხვდები, არაღიარების თემის შენარჩუნება შიგნით და გარეთ. რაც უფრო დიდ დისტანციაზე გაქვთ გათვლა, ეს დიდი დრო, დიდ დროში ლეგიტიმაციის თემის დარღვევა ოცნების სასარგებლოდ, ვთქვათ, უფრო მეტად მოსალოდნელია. ასე გაწელილად, ალბათ ეს ასე უფრო იქნება და აი ეს თქვენ რამდენად მიგაახლოვებთ თქვენ გეგმებს, რომელიც საბოლოოდ არის ახალი არჩევნები, ხომ არ ვცდები? ანუ თავარი გეგმა არის ოპოზიციის ახალი არჩევნების უზრუნველყოფა, მიღება. დიახ, ჩვენი თავარი მიზანი ამ ვითარებაში არის, რომ ამ ქვეყანაში ჩატარდეს ისეთი არჩევნები და ჰქონდეს ისეთი მოცემულობა, სადაც ჩვენ შეგვინარჩუნდება ის უნიკალური შანსი, რომელიც გვაქვს ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით. ეს არის მთავარი. ამ პროცესში ჩვენ გონია, რომ ეს ვითარება ისე გამოიყურება, რომ იქნება უფრო გრძელვადიანი, შესაბამისად ჩვენც ვემზადებით უფრო გრძელვადიანი პროცესისთვის. მე ვერ გეტყვით და არ შევალ იმ ანალიზში ოცნებას, რაზე აქვს გათვლა და რისთვის ემზადება ან არ ემზადება. მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ და ახლა და ამჟამად არის ეს მოცემულობა, ამ არჩევნებს აქვს არც ერთი ჩვენი პარტნიორისგან არ მიუღია ლეგიტიმაცია და ლეგიტიმაციას ვერ მიიღებს იმ პირობებში, როდესაც არსებობს უამრავი კითხვის ნიშანი. და ამ კითხვის ნიშნებს პასუხი უნდა გასცეს საერთაშორისო გამოძიებამ. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი, თუ არა პირველი, ვინც დაიწყეთ საერთაშორისო გამოძიების მოთხოვნა. ეს ჩვენმა პარტნიორებმა გაიზიარეს და ევროკავშირში გუშინ წინ გამართული საგარეო მინისტრების საბჭოს შემდეგ ჩვენ გავიგეთ ოფიციალური პოზიცია, რომ ევროკავშირი გამოგზავნის აქ შემფასებელ და სადამკვირვებლო მისიას, რომელიც მოაგროვებს აქ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა და შეისწავლის იმ საკითხებს, რომელზეც არსებობს კითხვის ნიშნები. და ამ კითხვის ნიშნებზე პასუხის გაცემის ყველაზე უტყუარი გზა, დიანა, არის ხმის მიცემის ვერიფიკაციის ყუთების გახსნა. ვერიფიკაციის ქვითრების ყუთების გახსნა ან უარყოფს ან დაადასტურებს იმ ნახეთ ასეთი კითხვა სისტემურ პრობლემას, რომელთან დაკავშირებითაც არსებობს ეჭვი. თუმცა რასაკვირველია, ვერც ერთი მისია ვერ უარყოფს იმას, რომ ფარულობის საკითხი არის ძალიან სერიოზული პრობლემა. ფარულობის საკითხი არის კონსტიტუციური პრინციპი, რომელიც იქნა დარღვეული, და ამ კონსტიტუციური პრინციპის დარღვევა, მათ შორის, აქ არის გასაჩივრებული საკონსტიტუციო სასამართლოში. შესაბამისად, ჩვენ ნახეთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო წარმოებაში ის სარჩელი, რომელიც პრეზიდენტმა შეიტანა, ასევე ჩვენც შევიტანეთ ეს სარჩელი, გულისხმობ პოლიტიკურ ოპოზიციას და 30 დეპუტატისგან მიერ მომზადებული სარჩელი შევიდა საკონსტიტუციო სასამართლოში და ამ საკითხს ჭირდება რასაკვირველია პასუხის გაცემა სამართლებრივ განზომილებაში. რა თქმა უნდა, მოლოდინი საკონსტიტუციო სასამართლოსაგან არის უარყოფითი, ვინაიდან ნახეთ, რომ აქაც ივანიშვილის გავლენა არსებობს და ივანიშვილის გავლენა და ამ ინსტიტუტის მიტაცების ნიშნებიც არის, რომელიც დადასტურდა თუნდაც სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საქმეზე. მაგრამ ჩვენ ვიყენებთ ყველა ბერკეტს, რომ კი ბატონო, საბა, ასეთი შეკითხვა გამიშთა, თქვენ ახსენეთ ევროკავშირი და ტექნიკის პროცესი, მათ შორის სამართლებრივი დამღაც ჰქონდეს ამ პროცესს. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ევროკავშირი და ტექნიკური მისია. თუ ეს ტექნიკური მისია დაადგენს, რომ არჩევნები გაყალბდა, მაგრამ არა იმდენად, რომ მან დაარღვია ქართველი ხალხის ნება, ან ის პროპორცია, შეიძლება პროპორცია ასეთი არა, მაგრამ ნუ მაინც ასეთი ოცნება იქნება. გაყალბდა ქართველი ხალხის ნება, როგორ არ უნდა ანუ სხვადასხვა, ნახეთ, საბა, თქვენ ნებისმიერი გაყალბება არის ამორჩევლის ნების დარღვევა. არა, ნებისმიერი არ არის, ტოტალური გაყალბება არის პროპორციას რომ ცვლის ისეთი და ოცნება კი არა, ოპოზიცია იქნებოდა გამარჯვებული. ანუ მასშტაბურ ტოტალურ უფრო მეტი ამორჩევლის ნების დარღვევა, მაგრამ გაყალბება არის ამორჩევლის ნების დამახინჯება, რასაკვირველია, რა მასშტაბისაც არ უნდა იყოს. საბა, დასკვნა არის ასეთი: არჩევნების შედეგი შესაბამებოდა ქართ
საქართველოს ხალხის ნებას თუ არ შეესაბამებოდა. თუ იტყვიან რომ ეს იყო დარღვევებით ასე ისე, მაგრამ მაინც შეესაბამებოდა საქართველოს ხალხის ნებას, ასეთ შემთხვევაში თქვენ პარლამენტში შესვლის თემას გადახედავთ და თუ მე დარღვევებით და ასე ისე რას ნიშნავს? გარდაცვლილი ადამიანების მაგივრად თუ თქვენ ყველაზე კარგად საბა თქვენ ყველაზე კარგად იცით ემიგრაციაში მყოფი ადამიანების მაგივრად წინა არჩევნებზე ლეგიტიმაციის ზღვარზეო ეუთომ ასეთი დასკვნა დადო. ეხლა რომ დადოს ეს დასკვნა ან ევროკავშირმა ან ეუთომ რომ ლეგიტიმაციის ზღვარზე იყო ან არ იყო ლეგიტიმაციის ზღვარზე, ანუ არალეგიტიმურია ამ ორ, ანუ ერთი ოცნებისთვის უფრო სასარგებლო ვერსია რომ დადოს, დიანა, რომ ეს ორი არის აბსოლუტურად საპირისპირო მოცემულობები არის, ხო? თუ იყო ლეგიტიმაციის ზღვარზე, მაგრამ ლეგიტიმური ეს არჩევნები იქნება ცნობილი ლეგიტიმურად. და თქვენ გადახედავთ თქვენ პარლამენტში შესვლის საკითხს. ეს იქნება არალეგიტიმური. კი ბატონო, აი მომეხმარეთ კარგით, მადლობა, რომ ეს თქვენ უფრო გასაგები იყოს. ამ შემთხვევაში თუ მაინც ლეგიტიმურად ჩაითვლება, თქვენი პოლიტიკური გუნდი გადახედავს თუ არა მის გადაწყვეტილებას პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით? მოდით, ნუ გავუსწრებთ მოვლენას, დიანა, ნუ გავუსწრებთ მოვლენებს, დიანა, იმიტომ რომ წინ ძალიან გრძელი და მნიშვნელოვანი პროცესი არის და მე გამიჭირდება ასე ხელაღებით საუბარი იმაზე. ნახა, თქვენ ახსენეთ ტექნიკური მისია როგორც რაღაც ვერდიქტის იქნება შესწავლილი? კი, მათი შეფასება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების თვალსაზრისით და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება როგორი იქნება შემდეგ, ამას საზოგადოება გაიგებს, მაგრამ ჯერ საზოგადოება უნდა გაიგოს სიმართლე. ჯერ საზოგადოება უნდა გაიგოს სიმართლე ამ არჩევნებთან დაკავშირებით და მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ნებისმიერ სხვა ტიპის განვითარებაზე, ნებისმიერ სხვა ტიპის სცენარზე. ამიტომ მე წინასწარ ვერანაირ პროგნოზს ვერ გავაკეთებ, მე შემიძლია გითხრათ რა არის საჭირო აქ და ახლა და საჭირო არის ის რომ არჩევნებთან დაკავშირებით ვითარება გაირკვეს. ამისათვის ცხადია, არსებობს ინსტრუმენტები, ჩვენი პარტნიორებისგან მოვითხოვეთ აი ეს შემსწავლელი მისიის გამოგზავნა, რომელიც შეისწავლის არჩევნებს, თუმცა ამ ყველაფრის პარალელურად უნდა გაგრძელდეს პროტესტი, რომელიც არის ჩვენი ბრძოლის ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ახლა. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ პროტესტის მასშტაბი გაიზარდოს. ანუ ტექნიკური მისია არის. ამ გამოძიების პარალელურად, დიანა, დავასრულოთ, თუ შეიძლება დავასრულოთ. ამ გამოძიების პარალელურად მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება რაც უფრო მეტ ინფორმაციას გაიგებს, რასაკვირველია, მათი პროტესტი ამ ყველაფრის მიმართ გაიზრდება და უთხოვარი მტკიცებულებების გამოკვლევის შესაძლებლობა, როდესაც გვექნება და როდესაც დადასტურდება მასშტაბი ამ გაყალბების, რომელიც მე მგონია რომ იყო ძალიან დიდი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას გავლენა ექნება აქ არსებულ ვითარებაშიც და ხალხში, ვითარებაზეც და ხალხში არსებულ განწყობაზეც. კი ბატონო, საბა, მაინც გააკეთეთ თქვენ განცხადება სიების ჩახსნაზე, მანდატების არმიღებაზე და ასე შემდეგ. ანუ მაინც საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ტექნიკური მისიის დასკვნის შემდეგ, მინდა დავაზუსტო. ჩვენ მოქმედებთ არსებული ვითარებიდან გამომდინარე. არსებული ვითარება არის ასეთი, რომ ამ არჩევნებს არ აქვს ლეგიტიმაცია არც ერთი მნიშვნელოვანი რგოლისგან ამ პროცესში. არ აქვს ლეგიტიმაცია პოლიტიკური ოპოზიციისგან, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობდა და ეს არის ყველა ძირითადი ოპოზიციური პარტია და ყველა ძირითადი ოპოზიციური პარტია ამ არჩევნებს მიიჩნევს გაყალბებულად და ლეგიტიმაციას არ ანიჭებს. ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. მეორე, ეს არის პრეზიდენტი, რომელსაც შეიძლება კონსტიტუციით ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით არა აქვს რაღაც გადაწყვეტილების მიღების ბერკეტი, თუმცა ის როგორც კონსტიტუციის გარანტი არის მნიშვნელოვანი შემფასებელი ამ პროცესის, როგორც ზეპარტიული და მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი და მთავარი ყველაზე ნეიტრალური არბიტრი ამ ვითარებაში არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რომლებიც არც ძლიერი საქართველოს პარტნიორები არიან, მხოლოდ არც რომელიმე ოპოზიციური პარტიის ან ხელისუფლების პარტნიორები არ არიან, ისინი არიან საქართველოს პარტნიორები და საქართველოს მხარდამჭერები. შესაბამისად, ანუ ნეიტრალური არბიტრი, კი ბატონო, არბიტრი, რასაც იტყვის, იმის მიხედვით შეიძლება რაღაც ტიპის რევიზია მოხდეს პოლიტიკური ნეიტრალური არბიტრის გადაწყვეტილება, ნეიტრალური არბიტრის გადაწყვეტილება და შეფასება რასაკვირველია ექნება გადაწყვეტილების მიღების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი. დიდი მადლობა. მადლობა საბა ბუაძეს. ის წარმოადგენს ძლიერ საქართველოს, ის პასუხობდა ჩვენს კითხვებს.